კიდევ რა გითხრაო? რა მოგწერო? ისევ წვიმები, ისევ ის ძველი ამინდები რჩება. ასია. რახან ვფიქრობდი, რომ ხასიათს დაგიმძიმებდი, ავადმყოფობა დაგიმალე. თუმც შენს ხასიათს დღესაც ვერაფრით გავახარებ. მოწმედ თბილისი მყავს, რაც წახვედი, მე საკუთარ თავში შემღო. ჩვენმა სიშორემ და საერთოდ მოწყვეტილი ვარ გაზეთს, რადიოს, ყველა სტრიქონს, ყველა მეგობარს. თუმცა სმელს მაინც ვეძალები შვებას პოულო, არ მსურს იმედით თავი ისევ გავიფიქრო. თვითმკვლელობაზეც მეფიქრება, მაგრამ პაულოს და გალაქტიონს მაგ დღეებში აღარ ვკითხულობ. მინდი ხარ, როგორც მოძღვრისათვის ცოდვის გამხელ. ჩემი დღეები იწყებიან დასასრულიდან, შენ კი არ მწერ და მომაკვდავის ხველას და ხველას შორის რომ დროა, ახლა ისე დაძაბული ვარ. მენატრებიან შენი თმები, ეს აგვისტო კი ვერანაირად ვეღარ მივსებს მღრიე მოლოდინს და იმ ბიჭს უგავარ, გაგანია ომში ხის თოფით რომ მიდიოდა, რადგან სურდა გვერდით ყოლოდი. კიდევ რა გითხრა? რა მოგწერო? ან რა გავრითმო? მდგავარდა მხრებში გაჩრილი მაქვს ყალბი დროება. ჩემი ცხოვრება დაემგვანა რახან პალინდრომს და დღეს პოეტიც ალბათ უფლის პალინდრომია. იქნებ მე მხოლოდ წარმოვადგენ სახელს არსებიც, ვინც კი მათხოვრად შემრაცხავდეს ერთი იმათიც. სულში დაგროვილ წყვდიაც მაინც ამოავსებ. შენი თითების სუნით, სიზმრით, ზღაპრით, სინათლით, გვერდით რომ იყო და გულისთქმა რჩება გულისთქმად. არ ვიცი ჩემში რომელ პოეტს მეტი დრო მივცე, წერის დაწყების წირო მიწერს პირჯვარს თუ იმას პირჯვარს ლექსების დასრულების შემდეგ რომ მიწერს. ეს მუსიკა კი სტროფებისთვის უფრო გამძლეა, რაღაც საოცრად ამარტივებს ამბის მოყოლას. მე ყოველ დილით საკუთარ თავს ვენიძლავები, რომ ისე ვისი არ მიყვარხარ ადრე როგორაც, მაგრამ ამაოდ ალბათ ხვდები არ რა შემცვლიდა. ვიხსენებ როგორ გიგროვებდი მინდვრის იელებს და მსურ საერთოდ ამოგიღო ყველა ლექსიდან, რომ დამრჩეს მხოლოდ ტკივილი და სიცარიელე. კიდევ რა გითხრა? რა მოგწერო? არ დანახული რაც არის შენთვის მითხარი და შედეგს არ ვწუნობ. ყოველ ოთხ შაბათს და პარასკევს ვეღარ ვიმარხვე, თუმც მინდა ჩემი ურწმუნობა გადავარწმუნო იმით, რომ გარეთ ზაფხულია, გარეთ ღმერთია და რა ხანია აღარ მსტუმრობ სახლში უფალი, ხოლო სიკვდილი ბრმაც დუნებებს ისე შერთვია, რომ ყველა დილას უშენობა გადავუფალი. დილის ლოცვებიც მავიწყდება კიდევ ვიცი რომ, ვიღაცა ქალი გადმოვიდა ჩემთან მეზობლად, რომელსაც ღამით ჩემზე მეტად სურს და იძინოს და ყოველ მისი შვილის ტოლა ბიჭი ესობა გულზე არ ვერჩი და იმ ომსაც აღარ ვახსენე. სარკეზეც აღარ მაქვს თმებს კი ისევ ისე ვიზრდი და მინდა ჩემს გვერდით რომ გეძინოს. მინდა ასევ ცხელ მეტაფორებს ვიპარავდე შენი სიზმრიდან. ეს ხომ ვთქვი უკვე, მაგრამ მაინც ვერ გამოვდივარ ამ მუსიკიდან, ამ ლექსიდან, ამ ამბებიდან. ყველა ხსენებულ საქციელზე მეტად ლოთი ვარ და რა ხანია ბახუსია ჩემი თემიდან. კიდევ რა გითხრა? რა მოგწერო? იმას გპირდები, რომ ეს ნაწილი წერილისა უფრო მძიმეა, მისი წაკითხვა გაცილებით გაგიჭირდება და მოგაგონებს ძველ ტკივილებს ზამთრის პერიოდს, როცა პირველად ერთ საწოლში დავიძინეთ და მშვიდი გრძნობები ამინდივით გადაგვერია. გიყვები ასე, გიყვები და კიდევ რა გითხრა? ისეთი იქნება აღარ დამრჩა და ეს მაღელებს. გუშინ დილით რომ მომაგონდა გული გამითბა, ის დღე სიცილით რომ ვურჩევდით შვილებს სახელებს. ახლა ვიგონებთ სრულ მომავალს, შემდეგ ალკოჰოლს. მიძალებული გამოვდივარ ჩემი თავიდან. ვფიქრობ და ვერ ვწყვეტ ალბათ დროა. ის დრო მარტო რომ ვიყო, ერთხელ და სამუდამოდ უნდა გავიდეს.
დამრჩება მხოლოდ პოეზიის სისხლად გადასხმა და წერილები სხვანაირად შვებას ვერ ვიცი. როცა ქუჩები ხმაურისგან ვეღარ გფიქრობენ, სახელ დახელოდ სანუგეშოდ როცა ქუჩები დაიცლებიან სიმშვიდით და სუსხის მიკრობებს, ძრწოლის მიკრობებს გაფეთებენ და ეურჩებენ ქალაქს, რომელმაც შეიწირა შენი ლირიკა და უკითხავად უსაფუძვლოდ ამავე ქალაქს, გონება არ ახსოვს სიკვდილიც რომ მან გაგირიკა, ან იქნება ახსოვს და მეძავი ქალებით მალავს, პასუხებს, წარსულს, იმ კითხვებზე რომლებსაც სვამენ, სულ ერთნაირად, სულ იგივედ, დასულ აგდებით. მე ჩემს პოეტში დიდი ხანი ვეძებდი სხვამეს, ახლა არ ვეძებ, მაგრამ ვერა და ვერ ვლაგდები თიხაში, სადაც ჩაეტია ნაზარეველი, მაშინ როდესაც დაათენდა ბოლო პროზელიტს, იდგა ბოსელი სინათლეში და სარეველას იცლიდა ზეცა, დედამიწა, ღამე, ბოსელი. და ზედმიწევნი დაიხვეწა ზიზღის ეთიკა, ცოდვის ეთიკაც ზედმიწევნით, თუმცა ხარაკირს, როგორც გმირობებს უტყუარდა ბოლო ეტიკეტს, ისევ ხედავდი, ისევ ვგრძნობდი, წამდა. ახლა კი გადავლილია ყველა მთა და ყველა ფერდობი, სიზმრებით, ხოხვით, ოცნებებით, ჭენებით. ვიცი რთულია დაიჯერო კაცის ღმერთობა, მაგრამ ჩვენ ღმერთის კაცობასაც არ ვიჯერებდით. და იმ დროს, როცა ხმაურისგან ვეღარ გფიქრობენ, ქუჩები დაშენ ამ ხმაურში მარტივად ფიქრობ ხალხზე, რომელიც ნოესავით შემოიგროვე ირგულივ და მიკრო კიდობანიც არ აგავს, მიკრო იმეც რომ თავი დავანებოთ იმეთს, არა და პასუხს ელოდნენ ბავშვებივით იმ დღეს კითხვები. უფლის ენაზე გვესაუბრა, დაგვეზარა და თუ ლოცულობდით ჩვენი სიტყვებით. ასე შევცვალეთ უნებლიედ მთელი ბიბლიაც. ეს იგივეა დავივიწყოთ არანაკლები, ხელით დაწერილ სტრიქონებს, რომ მეტი ხიბლი აქვთ, ვიდრე სტრიქონებს, ძირითადად ვორდში აკრეფილთ. აქ იკამათო ეს იმდენად სისულელეა, რომ ეკამათო მიცვალებულ საფლავს სახელებს, და სანამ სიტყვით დასერილი სასულეები ხატებთან ბოლო მაპატიეს ამოახველებს, ვიდგები მზესთან, რომლის სხივიც იქცა პრიზმებად, ერთდროს თბილები, კეთილები და გულუხვები, ჩვენც ამ ბოლო დროს არაფერი არ გვესიზმრება თუ გვესიზმრება, შიში გვიპყრობს და წყალს ვუყვებით. და ეს წერილიც იზრდებოდა თურმე შიშივით, შემდეგ ეს შიში მაგ თვალებშიც მარტივად იშვა, შენ შეგიძლია რადიოთი ჩართო შიშინი, რომ არ შეგიპყროს მარტო დარჩენის შიშმაც. ჩვენ თამაშობდით დიდობანას, შემდეგ სრულიად აუღელვებლად ვაჯავრებდით მკვდრებსა და მკვიდრებს, და რაც დრო გადის ვრწმუნდები, რომ უფრო რთულია ჩვენი ბავშვობა ვითამაშოთ ძვირფასო, ვიდრე ცხოვრებაში რომ არასოდეს არ ვითამაშოთ, რომ არასოდეს არ მოვირგოთ ერთი ნიღაბიც, მაგრამ კაცი ხომ ვერ გაუძლებს ამდენ ქარაშოთს, ამდენ ტკივილს, და თუ ოდესმე ხალხი ვიყავით, ვეღარ ვიჯერებ, როცა ვხედავ როგორ პატრავენ დღეები დღეებს, როცა ვხედავ უბრალოდ, როცა ლექსების წერა ავიჩემე, წერაც ადრეულ წარსულში უფრო მაგონებდა ძვირფასო ლოცვებს, რომლებიც ერთიანად გავიზეპირეთ, ვეღარ გავიგე ვის რა ვუთხრა, ვის რა ვედაო, ჩვენ ამოვგმანეთ ეს კედელი და ის ჯებირი, რომლის გადაღმაც ქრისტე იყო საყოველთაო. ასე სრულდება ეს ბარათიკ წამდეს, მომხედე, თუმც ვერასოდეს მიპასუხებ შენ ამ წერილს. 21 საუკუნე, გიორგობისთვე, კვირა.